ეროვნულ ბიბლიოთეკაში წიგნის სახელმწიფო ფესტივალი გაიხსნა. ღონისძიებაზე სხვადასხვა გამომცემლობები წიგნებს ფასდაკლებით ყიდიან. სტუმრებისთვის საბავშვო წიგნებისა და ახალი გამომცემების ფართო არჩევანია. ფესტივალის ფარგლებში გამომცემლობების წარმომადგენლები და წიგნიერებაში შეყენილი წვლილისთვის გამორჩეული პიროვნებები დააჯილდოვეს. ფესტივალი წელს მესამე ტარდება და 25 დეკემბრამდე გაგრძელდება. ფესტივალზე ყავს 26-მდე მონაწილე გამომცემელი და გამავრცელებელი. ტრადიციულად თითოეულ მათგანს აქვს განსაკუთრებული ფასდაკლება, იმიტომ რომ ჩვენი მკითხველი ფესტივალებისგან სწორედ დიდ ფასდაკლებას ელოდება ხოლმე. დავაჯილდოვეთ ის ადამიანები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში, რომელთაც განსაკუთრებული წვლილი შექონდათ საქართველოში განათლების გავრცელებაში. მსგავსი ტიპის ღონისძიებები ემსახურება ერთმანეთს მიზანს, რომ ქართულ მკითხველს, გემოვნებიან ქართულ მკითხველს, ძალიან მაღალი დონის ლიტერატურა შესთავაზოს ძალიან ხელსაყოფასად და შესაბამისად ქართული საგამომცემლო სექტორიც მაქსიმალურად გაძლიერდეს და გამეთარდეს. დიდი პასუხისგებლობა, რაც ეხება საერთოდ წიგნის განვითარებისთვის ზრუნვას, ამისთვის, როდესაც გაჯილდოვებენ, რა თქმა უნდა, დიდი პასუხისგებლობაა, დიდი სიხარულია და ძალა ჩემთვის, რომ უფრო მეტი ვაკეთო ჩემს საქმიანობაში.